ასპიდან სტუმრები რომ ხავს მეთქვი, ეს ხალხი ტაშარის სახით წარმოგვიდგა ერთხელ და მეორე წარმოგვიდგება ავთურას სახით ხოდა. სწორედ ახლა ავთურას ისევ ხელმძღვანელი თავდონი შორენა მინდა მოიხმოს ეს მეორე წარმოგვიწევთ თავდონი შორენა, ხოლო ავთურას ვახტენდენაც მაგრამ თქვენ. აჰა, შეხედე რა. ბექა, ავთურას ფონი შეგვიცვალეთ. Anto Shorena, momzadit, kide meorets gamarjoba, unda kitkhon da. Me shemakhsenat, kapits. Kapits khevis bavshebiane da kapits khevis ansambli. Kapits khevi, ritia tsnobili, naklebat sheileba itsodes beoma baushma, magra savaravdot qela ditma khelovanis motpiare mitsis. Kapits khevi are sakvani kartuli musikisa. Kapits ხელო კავთის ხევშია დაბადებული ადამიანი, რომელმაც ყველაზე კარგად იცოდა ხისგან მუსიკის შექმნა და ეს კელაპტრიშვილის მიერ შესრულებული მუსიკა, ომარ კელაპტრიშვილის მიერ შესრულებული მუსიკა, არ ვიცი ვის მოგისმენდა ვისარა, მაგრამ ჩართეთ YouTube-ი ახლა ყველას გვაქვს და შემოძლიათ ჩართონ და მოისმინონ თუ აქამდე ვინმე არ იცოდა და იქიდან არიან ეს ბავშვები. ამიტომ ხელოვნებას მოც ასე გვიარათ ემსახურებინა. მადლობას მოგიხდით ისევ ყველას აქ მოგზანებულ სტუმრებს. დიდ მადლობას გიხდით თქვენ, უღრმეს მადლობა. მადლობა ჩვენს ბავშვებს, მშობლებს რომ მოჭიდან არ მოერთვის. და დამატებებ კიკი, ცეკვარატულისთვის იჩვენებენ ჩვენ ბავშვები. დიდი მადლობა. Twin, da, Leva Batono, Twin, Stadwart, Akla, Kartle Lebi, Ratul Sepasche Pistuleben, da, Isine Quen, Sena Zare, Homeister.
დაიკავებს. Ასამბლეა გორავთებით ცეკვა მოხეული. Თოთს ბატონობენ. Ძალიან ემზადებოდა რა გამოსასვლელად. ნონა,
არის დაზეს დგას ქართული ფეშები. ნონა, მადლობა კიდევ ერთხელ და ბატონო თემო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. აბოზმენტები ასამბლე მამულიშვილი და ჩვენი უმაგრესი ლაშკაცები, ჩვენი მეტოვეები. Ამ ადამიანს ასამბლის ხელმძღვანელს ხრიად მნიშვნელოვანია და იმ პათოსით ჩატარდა პრევანდელი
ceremonie. Es ansambli khalak goridan ari da tsagats kitel khalishats gamoatsade ro me gorlets gasakutrebul patemis tsemas gamokhata matmimat bevri mizesis gamo mebzoli khalkhia pirdapiri gagebi naomar khalkhia da qolam kargazitsis namdvili patriotizmis pasi kartuli droshis pasi soret aya chveni 40 kilometrshi debare im khalakidan საიდანაც დღეს ეს ხალხი ჩამოვიდა, იცხება საქართველოს გაერთიანება და ეს ასე იქნება. დიახ, იმიტომ რომ გვერდი ცხინვალი მოდის. და სამაჩაფლობობს. და სწორედ ამიტომ იმ ქართული დროშის ფასი, იმ კომპოზიციის ფასი მათ ყველაზე კარგად ესე. ეს ასამბლი როკვა და მე მათი ხელმძღვანელი მინდა მოვიხმო თქვენი აპლოდისმენტების თანხმობით ნიკა ქოქაშვილი დარბაშიძის როგორც აიაგერაა. ნიკა, აპლოდისმენტები ნიუსა მოგუშე. ნიკა მადლობა და ახლა მესამეთაც გეუბნები ამ სექტან მადლობა და ტელეფონით რომელსაც ჩვენ ამ ყოველფერს ვამზადებთ რეალურად ვიცი ერთ რამეს. აი ეს კაცი, ვინც ახლობდას ეს თავდაბალი კაცი, ჩვენ საუბრობდით და ცენტრზე პრეტენზია არ ჰქონდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნომერი რომ ანახა, წინასა რა თქმა უნდა მონიტორინგს ხო აპარებ და ვირჩევ. აი ის რაც იქ იყო იმ ვიდეოში რაც რეალურად ახლა აქ გამეორდება, ის არის ჩემი. Мерси, мисоде радацацებისთვის, ხოლმე შეიძლება შემოგერთებოდეთ, მაგრამ მადლობა იმ მომისთვის, მადლობა იმ ყველაფრისთვის და მე თითოეული ემიგრანტის სახელით მადლობას გიხდი იმ ბრძოლისთვის, რა ბრძოლასაც ჩემი ბელსი აწარმოებს სცენაზე და ეს როკას ბრძოლაა და სიტყვას შენ მათ მეტა უსგანობს. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით და მოგილოცავთ დღევანდელ დღეს სვეტის ხოლმას. სიტყვას არ გავაგრძელებ დიდხანს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ. მადლობა მინდა გადაგიხადოთ არა მხოლოდ დღევანდელი დღისთვის, არა მხოლოდ იმისათვის, რომ ჩვენ მოგვიწვით. არამედ აი ამ 25 წლისათვის. 25 წელი ხალხო არის ძალიან დიდი დრო და ეს ხალხი აფასებს ხელოვან ხალხს. მე ვფიქრობ აპლოდისმენტები არის საჭირო. უცხოეთი აპლოდისმენტები, იმიტომ რომ 25 წელია ჩვენ გვაფასებთ ხელოვან ხალხს. მადლობა ქორეოგრაფებს, დღევანდელ გამოსვლებს, დიდი მადლობა ყველას. მადლობა. ხერ ნიკა, შენ ძალიან დიდი მადლობა და ჩაიბარე შენი კულტურული ჯილდოები. და ბავშვებს იერთერე ჩვენთან და ჩვენ აქცენტ და როფერები, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს ნომერი ზუსტადაც რომ საიუბილო მეგას დახურვა უნდა ყოფილიყო. ან დაწყება, ან დახურვა, მაგრამ ასე ვარჩიეთ რომ დახურებებად სრულდება ზუსტად ბოლოს პროგრამაც, იმიტომ რომ ეს ის არის რაც უნდა იყოს. ლევან ბატონო, გავაცილოთ ნიკა ქოქაშვილი და თუ შეიძლება სცენას მოდოთ როკას და მათ კომპოზიციას. Upadł i wezorowi
ასი სათხარ ამ მომრისთვის ჩემთან და მადლობა იქაც მადლობა პერსონალური ამ მომრისთვის და ბავშვობა ძალიან დიდი მადლობა ასეთი დასასრულისთვის დიახ დაიმახსოვრეთ მამული ენა საცხოვრება ეს ის არის რამაც აქამდე მოგვიყარა და რაც კიდე